ეთერში ახალი სამზე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. გლობალ ტივის რეგიონებში კვლავ უქმნიან პრობლემებს იმერეთში სოფელ იანეთში ადგილობრივი თვითმმართველობის წევრებმა გლობალ ტივისა და მეცხრე არხის ჟურნალისტების მიმართ ღია აგრესია გამოხატეს. კომპანია გლობალ ტივის თანამშრომლებს სოფელში შესასვლელი გზა გადაუკეტეს. სოფლის 15-მდე მაცხოვრებელი და გამგეობის წევრები გლობალ ტივის თანამშრომლებს სატელიტური ანტენების დამონტაჟების საშუალებას არაძლევდნენ. სოფელი იანეთის შემოსასვლელთან დაგხვდა მოსახლეობის ძალიან მცირე ნაწილი, დაახლოებით 10 კაციანი ჯგუფი, რომელიც ჩემი აზრით შეკრიბა საკრებულოს ერთ-ერთმა წარმომადგენელმა და მან მოაწყვეს პიკეტი, გზა გადაკეტეს და არ გუშვებდნენ სოფელში. მიზეზი ამის იყო ის, როგორც ისინი ამბობდნენ, რომ მოსახლეობას არ სურდა ამ სატელიტური ანტენების დაყენება. მაგრამ შემდეგ სოფლიდან ჩამოვიდა რამდენიმე წარმომადგენელი ამ სოფლის და ამ ხალხმა მოითხოვა ამ ანტენების მონტაჟი, რის შემდეგაც ჩვენ ამ სოფელში შემოვედით და მოთხოვნილება არის ძალიან დიდი. მოსახლეობის დაახლოებით 80% მაინც უნდა ამ ანტენების დაყენება. მეც მინდა ანტენის დაყენება ამ სოფლის ცხოვრებს, ელგუჯა დარსოველიძეს, მაგრამ პრობლემას გვექნიან არ დააყენოთ ანტენაო. ნაციონალური მოძრაობის თანაგუნდელები. საქართველოს კონტროლის პალატის ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა საქველმოქმედო ორგანიზაცია ქართული ფეხბურთის ქომაგის საბანკო ანგარიშებს ყადაღა დაადო. მონიტორინგის სამსახურის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვა მე, რომ ქართული ფეხბურთის ქომაგი ასოცირდება საერთაშორისო საქველმოქმედო ორგანიზაცია ფონდ ქომართან, რომელიც პარტია ქართულ ოცნებასთან კავშირში მყოფი იურიდიულ პირს წარმოადგენს. ფინანსური მონიტორინგის სამსახური აღნიშნავს, რომ მსგავსი ორგანიზაციების დაფუძნება და საქმიანობა მათი მატერიალური დაინტერესების გზით ამომრჩევლებზე ზემოქმედებას ისახავს. მიზნად, რაც კანონსაწინააღმდეგო ქმედება. ამიტომ სამსახურმა ყადაღა დაადო ქართული ფეხბურთის ქომაგის საბანკო ანგარიშებს, ნათქვამია განცხადებაში. ქუთაისის თვითმმართველობის გადაწყვეტილება ქართული ოცნების აქციასთან დაკავშირებით სავარაუდოდ დღეს გახდება ცნობილი. კოალიცია ქართულმა ოცნებამ ქუთაისის თვითმმართველობას კიდევ ერთხელ მიმართა. განცხადებაში აღნიშნულია, რომ ისინი აქციას 7 ივნის აღარ გამართავენ და მანიფესტაციის ჩატარების ნებართვას 9 ან 10 ივნის ითხოვენ. ქართულ ოცნებას ქუთაისში ცენტრალურ მოედანზე აქციის გამართვის სურვილი 7 ივნის ჰქონდა, თუმცა მერია მათ ალტერნატიული ფართი აღმაშენებლის ძერთან შესთავაზა. მერიამ უარი იმ მიზეზით ახსნა, რომ 1 ივნისიდან 1 ივლისის ჩათვლით ქუთაისის ცენტრალურ მოედანზე ფესტივალია დაგეგმილი. რამდენიმე საათის წინ ზურდიდში ერთ-ერთმა გარემოვაჭრემ თავის დაწვასცა და ამ წუთებში ზურდიდის მთავარ ადმინისტრაციულ შენობასთან ქალაქის ცენტრალური ბაზრის მოვაჭრეების აქცია მიმდინარეობს. აქციის მონაწილეები გარევაჭრობის დაშვებას ითხოვენ. ბაზრის ადმინისტრაცია მათ ალტერნატიული ფართის შესთავაზა, ამისთვის კი ყოველდღიური თირა 3 ლარი დააკისრა. როგორც აქციის მონაწილეები ამბობენ, ადმინისტრაცია ყველა მოვაჭრის ფართით დაკმაყოფილებას ვერ ახერხებს. მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში გარემოვაჭრეები აქციებს უკვე თბილისში პრეზიდენტის ადმინისტრაციის წინ გამართავენ. დიდით აიღეთო ტავარიო და დადგითო, დადექითო თქვენ სადაც იდექით იმადგილებსო. მივედით ჩვენ, გვინდოდათ ის ტავარის აღება და რო დამდგარიყავით, მაგრამ არ მოგცეს ნება. პოლიციები მოვიდნენ, გვეჭუბებოდნენ, არ არის ხო ადგილისისა. თქვენიო და წერილს შიგნით შედითო. წერილს უმზადებთ პრეზიდენტს. დღეს მობრძანდებაო ანაკლიაში და დავახვედრებთ. თავის ამომრჩევლებს როგორ სტანჯავენ და როგორ აწამებენ. იმშინა არც ისა რომ უმუშევრად დაქტოვეს, არ გვაძლევენ საშუალებას მუშაობის. ხო და მიხატოს მაგანაც. ბადრი ტაბიძისა და რევაზ არღვლიანის მშობლებმა ზურდედიდან თბილისის მიმართულებით მსვლელობა შეწყვიტეს. ისინი გასულ ღამეს ესტაფონში დასავლეთ საქართველოს პროკურატურის წარმომადგენლებმა გააჩერეს და ზურდედში მიაბრუნეს. ისინი თბილისში ჩამოსვლის შემდეგ პრეზიდენტის ავლაბრის რეზიდენციასთან შიმშილობის დაწყებას აპირებდნენ, მათ შვილების მკვლელობის საქმის გამოძიებას ორ თვეში დაპირდნენ. ბადრი ტაბიძის დედის თეთევან გადელიას თქმით, პროკურატურის წარმომადგენლებმა მათ ნება დართეს, რომ შვილების მკვლელობის საქმის გამოძიებას თვალყური ადევნონ. საქმის არაობიექტურად გამოძიების შემთხვევაში ტაბიძისა და არღვლიანის მშობლები პროტესტის მსგავს ფორმას ხელახალ მიმართავენ. ბადრი ტაბიძის დედა და რევაზ არღვლიანის მამა შვილების გარდაცვალებაში პოლიციელებს ადანაშაულებენ. ტაბიძე ცემის შედეგად მიღებული ტრავმებით საავადმყოფოში 29 მარტს გარდაიცვალა, არღვლიანი კი 11 თებერვალს მეგობარი ქალის სახლში ჩამომრჩვალი იპოვეს.
არასამთავრობო ორგანიზაციები ქუთაისის მთავარი სამმართველოს წინასწარი დაკავების იზოლატორის უფროსის დავით სახელაშვილის სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემას ითხოვენ. საქმე ეხება 27 მაისს რელათის ტაძართან დაკავებულ თანაგუნდელებს. ისინი შინაგან საქმეთა სამინისტროსა და სახალხო დამცველის აპარატს საქმით დაინტერესებას ურჩევენ. ორგანიზაციის წარმომადგენლების განმარტებით მათ დაკავებისას ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს, იზოლატორში კი დაუსაძლის პირობებში იმყოფებოდნენ. უფლებადამცველი ნანა ტაკაბაძე 29 მაისს პარლამენტის წინ არასამთავრობო ორგანიზაციის 8 წევრის დაკავების ფარცსაც ეხმაურება. რაც ამ ადამიანებს, ამ ახალგაზრდებს გაუკეთეს დროებითი მოთავსების იზოლატორში არის სისხლის სამართლის დანაშაული, ამიტომ მოვითხოვთ შინაგან საქმეთა სამინისტროსა ყველა იმ პირის სხვათაშორის კაპეზეს უფროსის დავით სახელაშვილის პასუხისგებაში მიცემას, ყველა იმ დუმუის იზოლატორის პასუხისგებაში მიცემას, ვინც შეურაცხყოფას აყენებდა ამ ბავშვებს და ვინც აუკრძალა ამანათის მიღება და ასევე ძილისუფლებას არაძლევდა. მოხდა ის, რომ აქ რუსთაველზე პარლამენტის წინ ეს ახალგაზრდებიც, რომლებიც აპროტესტებდნენ ქუთაისში დაკავებული ახალგაზრდების უკანონო დაკავებას, ისინიც იქნენ დაპატიმრებულნი. მათ დღეს ადგილსამყოფელი აიეხლა ხანს ირკვევა. შიდა ქართლისა და მცხეთამთიანეთის საოლქო პროკურატურამ ჟურნალისტ დელა მთიულიშვილის დაკავების ფარცზე გამოძიება დაიწყო. ჟურნალისტი გუშინ გორის პროკურატურაში დაკითხეს. საქმე აღძრულია სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლით, რაც მოხელის ან მასთან გათანაბრებული პირის მიერ სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებას გულისხმობს. დელა მთიულიშვილი თიანეთის პოლიციამ 20 მაისს დააკავა, მას ფოტოკამერა წაართვეს და გადაღებული მასალის წაშლა მოთხოვეს. თიანეთის პოლიციაში ჟურნალისტ ფიზიკურად გაუსწორდნენ და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს, რის გამოც შემდეგ თიანეთის საავადმყოფოში მოხდა. დაკითხვა შედგა შიდა ქართლისა და მცხეთამთიანეთის საოლქო პროკურატურაში. დაკითხვა საწარმოთა გამგებელი ნიკა პაპაშვილის ჰანწუხაროს და ჩვენც გაუგებარი მიზეზის გამო დაკითხვა გაგრძელდა 6 საათს, ანუ 7 საათზე, რომ შევედი პროკურატურაში ადვოკატთან ერთად, გამოვედი ღამის პირველ საათზე. დაკითხვის პროცესში სამჯერ ჩაქრა პროკურატურაში შუქი და ეს ელექტრონულად აკრეფილი მასალა დაიშალა და ხელმეორედ კრეფდნენ მერე და ნუ ეს არ იყო ჩემი პრობლემა, სამწუხაროდ ეს ტექნიკური ხარვეზები მათ ჰქონდათ, არ ვიცი შეგნებულა თუ შეუგნებლად, მაგრამ ეს რაღაცები წერდა. საქართველოს პრეზიდენტი მაღალმთიან აჭარაში მიხელ სარტაშვილი ჯანმრთელობის დაცვის მინისტრთან ერთად აბაშიძეების ოჯახს ესტუმრა, შემდეგ კი ქედის სამედიცინო ცენტრი მოინახულა. ქვეყნის პირველმა პირმა მედპერსონალისთვის პირობების გაუმჯობესების აუცილებლობაზე ისაუბრა და ზურაბ ჭიაბერაშვილს სამედიცინო პერსონალის ხელფასების გასაზრდელად უფრო მოხნილი სისტემის შექმნა დაავალა. პრეზიდენტის ინფორმაციით, სექტემბრიდან ამოქმედდება სახელმწიფო პროგრამა, რომელიც 5 წლამდე ასაკის ბავშვების ჯანმრთელობის დაზღვევას გულისხმობს. ქედის სამედიცინო ცენტრი რამდენიმე თვის წინ გაიხსნა და სადაზღვევო კომპანია იმედიელ ინტერნეშნალმა მისი მშენებლობისთვის 4 მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელა. ექიმებს ნუ რაღაც დონეზე აქვთ უკვე და ყველაზე დიდი დეფიციტი გვაქვს ექთნების, მედდების და იქ არის პრობლემა. ხოლო ისე იყო სტანდარტი როგორც ჰოლანდიაში და უხთი 300 ლარს და 200 ლარს აქვს და ხა ესეთი ხელფასიც არის, ხა ნუ არ შეძლებელი. რაღაცა უნდა შევქნათ მოკრული სისტემა უფრო სადაზღვო პაკეტს შევხოთ, რაღაც შევქნათ, რომ აჭიროთ ზემოთ ხელფასები. შინაგან საქმეთა სამინისტრომ დღეს მედიის წარმომადგენლებს საქართველოს საზღვარზე გადაადგილებულ ვიზიტორთა სტატისტიკური მონაცემები წარუდგინა. სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის ინფორმაციით 2012 წლის პირველ 5 თვეში საქართველოში დაახლოებით 1,000,000 ადამიანმა მოინახულა. სამინისტროს ინფორმაციით ვიზიტორთა რაოდენობა წინა წელთან შედარებით 48%-ით გაიზარდა. 5 თვეში არ შეცვლა, პირველ 5 თვეში შედის ისევ რეგიონის ქვეყნები, კერძოდ თურქეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი, რუსეთი, უკრაინა და ირანი. თუმცა მაისის თვეში და აპრილის თვეშიც ვიზიტორების რაოდენობა ევროკავშირიდან გადააჭარბა, იგივე ირანისა და უკრაინის, ირანიდან და უკრაინიდან ჩამოსული ვიზიტორების რაოდენობას. ცოხალ სატყომთელავის სოფლები ფშაველი, ვანთა და აკურა დააზარალეს. ტიტის შედეგად რამდენიმე ათეული ჰექტარი ვენახი 40%-ით დაზიანდა. ამასთან სეტყვამ ბოსტნეული და ხეხილის ბაღებიც დაანადრურა. სეტყვა კახეთში დაახლოებით 10 წუთის განმავლობაში გარძელდა. ადრილობრივ ხელისუფლებას ზარალი ჯერჯერობით არ დაუთვლია. თბილისსა და საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ხვალიდან გამოიდარებს. სინოპტიკოსები დამაიმედებელ პროგნოზს აკეთებენ. ჰაერის ტემპერატურა დასავლეთ საქართველოში საშუალოდ 32-34 გრადუსამდე მიაღწევს, აღმოსავლეთ საქართველოში კი 29-31 გრადუსი იქნება. ამ პერიოდში სინოპტიკოსები სტიქიურ მოვლენებს არ პროგნოზირებენ. დღეს კი აღმოსავლეთ საქართველოში, მათ შორის თბილისში, ქარი იცვლებს, რომელიც შორეწამში 22 მ არ გადააჭარბებს.
უშუალობის მკურნალობის თანამედროვე მიდრომებსა და ნაადრევი მშობიარობის პროფილაქტიკასთან დაკავშირებით საქართველოს ინვიტრო განაყოფიერებისა და რეპროდუქციული ჯანმრთელობის საზოგადოება ჩამოყალიბდა. პირველ საერთაშორისო კონფერენციას მედიკოსები და ისრაელის წამყვანი კლინიკების სპეციალისტები ესწრებოდნენ. როგორც საზოგადოების დამფუძნებლები აცხადებენ, საქართველოში ინვიტრო კოლექტივი ხელოვნური განაყოფიერებისა და რეპროდუქციის კუთხით 2000 წლიდან მუშაობს. ეს კონფერენცია არის პრინციპში სამეცნიერო კონფერენცია, მაგრამ ამასთანავე არის გაცნობის კონფერენცია, იმიტომ რომ ეს პირველად რა თქმა უნდა საქართველოში ჩატარდა, მაგრამ დღეს საქართველოში გაჩნდა კიდევ რამდენიმე კლინიკა და საჭიროა რომ ექიმები ერთმანეთს იცნობდნენ და უზიარებდნენ თავის გამოცდილებას თუ თავის აზრს. უფრო და უფრო მეტად იხვეწება მეთოდი, ჩნდება სხვადასხვა მიმართულებები და დღევანდელი კონფერენცია ზუსტად იმის მომასწავლებელია, რომ ჩვენ ერთად შევაჯეროთ ჩვენი წინადადებები, ჩვენი მოსაზრებები, გაუზიაროთ ეს ჩვენს კოლეგებს, ერთად ვიმუშაოთ. ძალიან დიდი სამუშაოა ჩასატარებელი ჩვენი პაციენტების სასარგებლოდ. შენდესის 212 სკოლის მოსწავლებმა იუსტიციის სამინისტროს თანამშრომლებთან ერთად ბარათაშვილის ხიდის შეღებეს, ხიდის საფეხმავლო ნაწილის წარწერებისგან დასუფთავებისა და რესტავრაციის იდეა სკოლის მოსწავლეებს გაუჩნდათ. მოხალისეებს საჭირო ინვენტარის და საღებავის შეძენაში იუსტიციის სამინისტრო დაეხმარა, ისინი მოსწავლეებთან ერთად სამუშაო პროცესშიც აქტიურად მონაწილეობდნენ. პროექტის მიზანი სკოლის მოსწავლეებში სამოქალაქო აქტივობის დაზრდა და ახალგაზრდული იდეების ხელშეწყობაა. თან გადავწყვეტეთ ბავშვებს დახმარებოდით და მათ ერთად გავაკეთებდით ეს აქცია, მოგვეხადა ბარათაშვილის ხიდი, რითი ჩვენი ქალაქი გაცილებით უფრო ლამაზი გახდება. ჩვენად 212 საჯარო სკოლიდან დღეს მოვედით და გავალამაზოთ ბარათაშვილის ხიდი, მოვაშოთ ეს წარწერები, რომ ძალიან ამახინჯებს ჩვენი აზრით ხიდს. ჰოსნი მუბარაქ, სასამართლომ სამუდამო პატიმრობა მეუსაჯა რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. ეთერში ახალი 3:25-ში მიმდინარე მოვლენები. ეგვიპტის ყოფილ პრეზიდენტს ჰოსნი მუბარაქ სასამართლომ სამუდამო პატიმრობა მიუსაჯა. განაჩენის გამოტანის შემდეგ დარბაზში არეულობა დაიწყო. მუბარაქის მმართველობის დროს მოკლულთა ოჯახის წევრები ყოფილი პრეზიდენტის სიკვდილის დასჯას ითხოვენ და მოსამართლის გადაწყვეტილებას აპროტესტებენ. ეგვიპტის ყოფილი პრეზიდენტი საპროტესტო აქციების დროს მკვლელობის გამო გაასამართლეს მუბარაქთან ერთად სამუდამო პატიმრობა, შინაგან საქმეთა ყოფილ მინისტრსაც მიესაჯა. ببراءة محمد حسن السيد مبارك حسني مبارك მიესაჯა სამუდამო პატიმრობა მომიტინგების დახოცვის გამო. უკანონო გზით თანხების აღებასთან დაკავშირებით მუბარაქი უდანაშაულოა. სირიასთან დაკავშირებით რუსეთი და საფრანგეთი პოზიციებს არცვლიან. პარიზში ელისეს სასახლეში ფრანსუა ოლანდმა ვლადიმერ პუტინი მიიღო. ლიდერებმა სირიის კრიზისის შესახებისაუბრეს ასადის რეჟიმის წინააღმდეგ გაეროს უშიშრობის საბჭოზე რეზოლუციის მისაღებად საფრანგეთის პრეზიდენტი რუსეთის პრეზიდენტის დარწმუნება შეეცადა. თუმცა ვლადიმერ პუტინი ბაშარ ასადის შეცვლას მხარს მაინც არ უჭერს. ბაშარ ასადის რეჟიმი მიუღებელია ასადმა, არა ტოლერანტული აქტი ჩაიდინა. სირიის კრიზისიდან გამოსავალი ასადის შეცვლა არის. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ კოფიანანი სამშვიდობო გეგმა წარმატებით დასრულდეს. კონტრპროდუქტიული იქნება თუ ვიტყვით, რომ მისია ჩავარდა. სირიის რეჟიმის წინააღმდეგ მსოფლიო შეერთებული შტატებისგან კონკრეტულ ქმედებას ელოდება. სინგაპურში გამართულ თავდაცვის სამიზნე ამერიკელმა სენატორებმა ჯოზეფ ლიბერმანმა და ჯონ მაკეინმა სირიის კრიზისის შესახებ ისაუბრეს. გაეროს უშიშრობის საბჭოს ხდომაზე რუსეთისა და ჩინეთის ვეტოს მიუხედავად ვაშინგტონმა ბაშარ ასადის მთავრობის წინააღმდეგ მკაცრი ზომები უნდა მიიღოს, აცხადებს ლიბერმანი. თავდაცვის სამიზნე ჯონ მაკეინმა ჩინეთი გააკრიტიკა სენატორი ოფიციალურ პეკინს სამხედრო ხარჯების გამჭვირვალობისკენ მოუწოდებს. ავტობუსის მძღოლის გმირობა ჩინეთში სამთვალყურეულ კამერამ დააფიქსირა, რომ სამგზავრო ავტობუსის საქარე მინას უცნობი საგანი მოხვდა. 48 წლის მძღოლი ვუბინი გულში დაიჭრა და სამი ნეკლი მოიტეხა. მძიმე ჭრილობის მიუხედავად მძღოლმა ავტობუსი უსაფრთხოდ გააჩერა და მგზავრები ავარიისგან გადაარჩინა. ვუბინი საავადმყოფოში გარდაიცვალა. ძლიერმა წვიმამ შეერთებული შტატების დედაქალაქი დატბორა. ვაშინგტონის ქუჩებში მოძრაობა პარალიზებულია. პენსილვანიის შტატში ქარიშხალმა გადაუვარა. დაზიანებულია საცხოვრებელი სახლები და ავტომობილები. მოსახლეობის ნაწილი ელექტროენერგიის გარეშე დარჩა. ძლიერმა ქარმა პიტსბურგში მრავალწლიანი ხეები ფესვებიანად მოკლიჯა.
დიდი ბრიტანეთი დედოფლის ტახტზე ასვლის მე-60 წლისთავს აღნიშნავს გაერთიანებულ სამეფოში 4-დღიანი ზეიმია. 86 წლის ელისაბედ მეორის პატივსაცემად საზღვაო საჰაერო აღლუმი. საპატიო ყარაულის ცერემონია და სხვადასხვა სახის ღონისძიებები ტარდება. ბრილიანტის იუბილესთან დაკავშირებით ლონდონის ქუჩებში დიდი ბრიტანეთის დროშებიც გამოფინეს. ეს ყველაზე დიდი ზალპია, რომლითაც ქვეყნის მეთაურს ვესალმებით. ჩვენთვის უდიდესი პატივი და უნიკალური შანსია, რომ მის აღმატებულებას დიდი ბრიტანეთის დედოფალს ბრილიანტის იუბილე მიულოცოთ. დღეს დილით სტარტი აიღო რალიში მოყვარულთა საქართველოს ჩემპიონატის პირველმა ეტაპმა. მონაწილეთა 30-მდე ეტიპაში დილის 11 საათზე მტკვრის მარცხენა სანაპიროდან დაიძრა. მათ თბილისის უბნებსა და მის შემოგარენში სხვადასხვა ტიპის დაბრკოლებების გადალახვა და თამაშების გამოცნობა 6 საათის განმავლობაში უნდა მოახერხონ. რალის მსვლელობას პროფესიონალი მსაჯები ხელმძღვანელობენ გამარჯვებულს კომპანია ვისოლ ჯგუფის საჩუქრად აპის საწოს და ვისოლ ავტო ექსპრესისგან ფრანგულ ტოტალის საავტომობილო ზეთებს გადასცემს. როგორც მოგეხსენებათ, დღეს ყველა მოასპარეზა ვისოლის საწვავითი ასპარესებს, ვისოლის ხარისხიან საწვავითი ასპარესებს. ჩვენ დავაწესეთ იტალიური აპი მათვის, ვინც დღეს გამოიმარჯვებს. გარდა ამისა, ვისოლის შვილობილმა კომპანიამ, ვისოლის ავტო ექსპრესმა, ტოტალისა და ფინას საავტომობილო ზეთები დააწესა მათვის, ვინც დღეს გამარჯვებული იქნება. ყველა ვინც აქ მონაწილეობს, ჩემს არის ყველასთვის ეგ არის რაღაც ნაწილობრივ ცხოვრების აზრი რა, იმიტომ რომ ყველას გვიყვარს ძალიან ექსპორტი. მიყვარს ავტოსპორტი ზოგადად, ძირითადად ოფროუდის მოყვარული ვარ, მაგრამ ეს შეჯიბრით საკმაოდ საინტერესო იყო ჩემთვის და ვფიქრობ, რომ კარგი შედეგი უნდა ვაჩვენო და რა ვიცი, მაქვს მოგების იმედი. რამდენიმე საათში 4-დღიანი მუსიკალური ფესტივალი თბილისი ოუფენიარი გაიხსნება. ფესტივალი წელს მესამე ტარდება და ამჯერად ის თბილისთან ახლოს კოჯრის ტერიტორიაზე გაიმართება. ფესტივალში მონაწილეობას იღებენ ქართული და უცხოური ჯგუფები. ტერიტორია მსმენელისთვის უკვე ღიაა და ფესტივალზე დასწრების მსურველებს შეუძლიათ ქალაქ გარეთ წასვლა. სცენაზე დგებიან ჰედლაინერებს, გეტყვით, აუთსაიდერი საქართველო, დაპისტრუბეცკოი ბელარუსი, შემდეგ დაიწყება ელექტროსანრაიზი, რომელიც გაგრძელდება დილის 6 საათამდე. მე დანანო ვაპირებ, რომ მაქსიმალურად, ესე იგი, ავიყოლიოთ ხალხი და მაქსიმალური სიემონება მივცეთ. დაუკრავენ ელექტრონული ჯგუფები უცხოეთიდან და ქართული დიჯეები, რომელიც ესეც იქნება, აი ამ ესეთ კარგ ხეზე იქნება ძალიან ლამაზი და მშვენიერი. ელექტრონული მზის ამასვლა ქართულად. ხო და მე მინდა რომ მოვიდნენ ქართველი მსმენელები, იმიტომ რომ ძალიან ჩვენ პირველად წარვდგებით ესე ბას-გიტარით, დრამით. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები, თეთრში ეხზე დავუდგენი და გადავიდეთ.